მოგესალმებით, მეგობრებო. მე გახლავართ მზია კერესელიძე, კომპანიის პარტნიორი ვარ და საქართველოს რეგიონში რეგიონალური განვითარების კურატორი გახლავართ. მე დღეს თქვენ წარმოგიდგენთ პრეზენტაციას ჩვენი პროექტის შესახებ, კონკრეტულად SkyWay-ს community-ის პლატფორმას, რომელიც მუშაობს SkyWay ჯგუფის ანატოლი იუნიცკის პროექტის განვითარებაზე უკვე 7 წელია. ეს პროექტი, მეგობრებო, 2014 წლიდან ხორციელდება. მე მინდა ორივე სიტყვით ვისაუბრო ამ პროექტის დამფუძნებელზე და შემდეგ გადავიდეთ იმ ტექნოლოგიურ ნაწილზე, რასაც ჩვენი პრეზენტაცია ზოგადად ეძღვნება. ესე იგი, პროექტი, რომელზედაც დღეს ჩვენ ვილაპარაკებთ, ეს არის SkyWay-ს ჯგუფის პროექტი, ანატოლი იუნიცკის უნიკალური ინოვაციური სატრანსპორტო სისტემების შესახებ, რომელზედაც იგი მუშაობდა 40 წელიწადი. ნუ უფრო მეტიც, იმიტომ რომ 40 წელი ჯერ მაშინ იყო, როდესაც 2014 წელში ის იწყებდა. მოდით ასე ვიტყვი, მისი შეგნებული ცხოვრება, მისი მეცნიერული ნაშრომები, მისი ოცნება, მისი მიზნები ყველაფერი არის დაკავშირებული ამ პროექტთან, მეგობრებო. ეს პროექტი რას ითვალისწინებს? ზოგადად თავიდანვე ჰქონდა სათავეში ჩადებული, რომ ამ პროექტს ჰქონდა ეკოლოგიური მნიშვნელობა, იმიტომ რომ ასე ვთქვათ, წინასწარი გათვლებით, წინასწარი ხედვით ამ პროექტის დამფუძნებლის ანატოლი იუნიცკის მიერ იყო ჩაფიქრებული კონკრეტულად ისეთი საკითხები, რომელიც დროთა განმავლობაში საუკუნის მანძილზე მოთხოვნადი გახდებოდა საზოგადოების მიერ. ეს უპირველესად იყო ეკოლოგიური საკითხები და ეკოლოგიური პრობლემები. თუმცა სატრანსპორტო სისტემებთან დაკავშირებით ძალიან ბევრი სხვა პრობლემაც არსებობს, რომელიც არის მსოფლიოში, პლანეტაზე შექმნილი. დღეს, რა თქმა უნდა, ჩვენ ამაზედაც ვილაპარაკებთ, იმიტომ რომ ჩვენი ფორმატი ამას ითვალისწინებს. საზოგადოებას შევახსენოთ კიდევ ერთხელ. რა არის ის მდგომარეობა, რაც სატრანსპორტო სისტემებს მოაქვს დღეს? რა არის ზოგადად ეკოლოგიური მდგომარეობა მსოფლიოში? რატომ არის მოთხოვნადი კონკრეტულად ეს პროექტი დღეს? და რისი შესაძლებლობები აქვს ამ პროექტს, რასაც ჩვენ დღეს საზოგადოებას თავაზობთ? ამ საკითხების შესახებ ძალიან მოკლედ ვისაუბრებთ დღეს, მეგობრებო, და კომპანია SkyWay-ს community-ს ყავს პროფესიონალური გუნდი, ჯგუფი, რომელიც მუშაობს ამ საკითხებზე. ეხლა დაიწყება განახლებული საპრეზენტაციო მასალები, რომელიც მუდმივად ახლდება ამ 7 წლის განმავლობაში და შემდეგ პრეზენტაციებს უკვე განახლებულ მასალებსაც მოგაწოდებთ, მაგრამ აინც მინდა ორივე სიტყვით ვისაუბრო თემებზე, რომელიც ამ პრეზენტაციაში გვაქვს მოცემული. მაგალითად, თქვენ ხედავთ ახლა სლაიდებზე სურათებს, სადაც არის ასახული საუკუნის წინანდელი, ძალიან დიდი ხნის, ასე ვთქვათ, წინანდელი ტრანსპორტი, ძველებურ სურათს გავს. ეს არის ნამდვილად საუკუნის წინ ნაწინასწარმეტყველი მხატვრების მიერ ასახული თავიანთი, ასე ვთქვათ, შორეული ხედვა, როდესაც ისინი უკვე ხედავდნენ, იყვნენ ესეთი ადამიანები და არაერთი და ორი, რა თქმა უნდა, რომელიც ხედავდნენ, რომ დადგებოდა პლანეტაზე პერიოდი, როდესაც მოთხოვნადი გახდებოდა მეორე დონის ტრანსპორტი. თუ ჩვენ კარგად დავაკვირდებით მსოფლიოში, რეგიონებში რა ხდება და ზოგადად რა ხდება სატრანსპორტო მაგისტრალებზე, არის ადგილები მსოფლიოში, სადაც ძალიან ბევრია ტრანსპორტი და არის ადგილები, სადაც არის მისი სიმცირე და საზოგადოება ამას სერიოზულად განიცდის. არის ადგილები, სადაც არის სასწაული კოლაფსები და ეს ადგილები არ არის მარტო ხმელეთ, ეს არის საზღვაო სანაოსნო სისტემებშიც. ასეთივე კოლაფსები არსებობს საზღვაოსნო სისტემებში და ასეთივე შეიძლება წარმოვიდგინოთ, რომ არსებობს საჰაერო სივრცეშიც. თუმცა საჰაერო სივრცეში ჩვენ თვალით ვერ ვხედავთ ამას კარგად, მაგრამ იყო ნამდვილად პერიოდი პანდემიამდე, ასე ვთქვათ, მე პირადად მიჩნდებოდა ხოლმე ასეთი ხედვა და შტაბეჭდილება, რომ სივრცე არ ეყოფოდა საჰაერო ტრანსპორტს, იმდენად დიდი იყო მოძრაობა, ხო? მოდით ვილაპარაკოთ იმ საკითხებზე, როგორც მე თქვენ გითხარით, რა არის ის პრობლემები, რომელმაც გამოიწვია მოთხოვნადობა სიმებიანი ტრანსპორტის შემოღებისა და უკვე დამკვიდრებისა პლანეტაზე. ერთი პრობლემა, რომელიც ჩვენ დავასახელეთ, ეს არის გადატვირთული სატრანსპორტო სისტემები, გზები და რა თქმა უნდა აქ არის უსაფრთხოების არარსებობა. აქ გარანტიები უსაფრთხოების ნამდვილად არ არსებობს. ჩვენ რასაც უყურებდით, შეიძლება ამ ბოლო ხანებში ეს ისე
გამოხატული არ არის, თუმცა მაინც ხედავთ საცობებს და ასე შემდეგ, როგორც იყო აი პანდემიამდე წინა პერიოდში და არის ქვეყნები, სადაც ეს ძალიან, ასე ვთქვათ, ძალიან მკვეთრად იგრძნობა, არის ქვეყნები, არის ქუჩები, არის მაგისტრალები, რეგიონები, ძალიან მკვეთრად იგრძნობა გადატვირთვა, საცობები და ასე შემდეგ, და ამის იქეთ არის კიდევ ეკოლოგიური ისეთი პირობები, ბუნებრივი პირობები, რომელიც აზიანებს საგზაო, რომელიც აზიანებს აი მაგისტრალებს, გზებს, სისტემებს, თუნდაც რკინიგზას და ასე შემდეგ. ჩვენ ახლა ამაზე დიდხანს არ გავჩერდებით, ეს არის ისეთი ბუნებრივი მდგომარეობა, რომელიც დღეს ისედაც არსებობს და ძალიან ბევრმა ადამიანმა ეს იცის. ასევე მინდა ორიოდე სიტყვით თქვა ეკოლოგიაზე, სატრანსპორტო სისტემების გამონაბოლქვით და ზოგადად საერთოდ მსოფლიოში დღეს ეკოლოგიური პრობლემა დგას. აი არ ვიცი, ძალიან მაღალ დონეზე უკვე და რამდენადაც ეს საკითხი უკვე ასეთ მაღალ დონეზე იჭრება დგას და იქნება უამრავი პროექტები ამასთან დაკავშირებით, სწორედაც მოთხოვნადი ამიტომ გახდა ის სატრანსპორტო სისტემები, რომელიც შექმნა ანატოლი უნიცკიმ ამ წლების განმავლობაში და დღეს ის ძალიან აქტუალურია. თუ წარმოვიდგენ საუკუნის წინანდელ ორთქლ მავალს, მეგობრებო, რომელიც აი ასეთი სახის კვამს გამოყოფდა, იგივე უნდა წარმოვიდგენ დღევანდელ დღეს, უბრალოდ ჩვენ ამას თვალნათლი ვერ ხედავთ. და ეს არის ბევრად უფრო მავნე, ვიდრე იყო მაშინ. ხო, ესე იგი, ამ პრობლემებს მიემატა კიდევ ერთი პრობლემა, ეს არის დაბინძურებული გარემო, რომელიც კატასტროფულად მოქმედებს საზოგადოებაზე, ადამიანებზე, ბავშვებზე და საერთოდ ძალიან ბევრი ადამიანი და ძალიან ბევრი სფერო ლაპარაკობს ამის შესახებ. არის კიდევ ერთი დიდი პრობლემა, რომელიც ენერგო დანახარჯებს ეკუთვნის და ეს ენერგო წყაროები, რომელიც დღეს თქვენ კარგად მოგიხსენებათ, რომ მსოფლიოში ეს საკითხი საკმაოდ დგას და ალტერნატიულ ენერგო წყაროებზე ლაპარაკობს დღეს მთელი მსოფლიო, იმიტომ რომ ეს დიდი დანახარჯები ენერგიის არის ერთ-ერთი დიდი პრობლემა დღეს პლანეტაზე, მეგობრებო. ნახეთ, რამდენი პრობლემები მოგროვდა. ეს პრობლემები რეალურად ჩვენ ცხოვრებაში არსებობს, მაგრამ ჩვენ ხშირად ამაზე არ ვლაპარაკობ, თითქოს ყველა მიცის, მაგრამ აქცენტი მაინც ამაზე გაკეთებული არ არის. ეს პროექტი კონკრეტულად ამ პრობლემების მოგვარებაზე მუშაობს, მეგობრებო, და ეს უკვე მუშაობს 7 წლის განმავლობაში აი ამ საკითხებზე. სოფლიოში დღეს სატრანსპორტო სისტემები სხვადასხვა სახეობის არსებობს, ბევრი არსებობს. SkyWay-ს სიმებიანი ტრანსპორტი არეშნავს, რომ რომელიმე ჩაანაცვლოს, ეს არის დამატებითი სატრანსპორტო სისტემა, იმიტომ რომ სწორედ ეს დამატებითი სატრანსპორტო სისტემებს ითხოვს უკვე საზოგადოება და ზოგადად პლანეტა. საჭიროებაა უკვე ამისი, ეს საჭიროება დღეს დადგა რეალურად. თქვენ ხედავთ ამ სურათზე ის, რაც არსებულია, ის, რაც იყო უკვე, რაც არის, მაგრამ მთელი მსოფლიოს მასშტაბით, მთელი პლანეტის მასშტაბით, რომ ეს სატრანსპორტო სისტემები გავრცელებულიყო, რეალიზაციაში წასულიყო, თუნდაც ასეთი სახეობა, ხო, ეს დაკიდებული ტრანსპორტია, მაგრამ მაინც, იმიტომ რომ ეს არის საცდელი პოლიგონები, რომელმაც, ასე ვთქვათ, თავისი სიტყვა მსოფლიოში ვერ თქვა. ვერ მიიღო აღიარება მსოფლიო ბაზარზე აი ამ სატრანსპორტო სისტემებმა. ეს ყველაფერი იყო ნაცადი, ეს არის სულ სხვა სისტემა. ასევე არის საბაგირო გზები, რომელიც, რატომ ვამბობთ ამას, იმიტომ რომ ჩვენ რო გადავალთ ახლა სიმებიან ტრანსპორტის თემაზე, თქვენ მიხვდებით, რომ ეს ყველაფერი ჩვენ გავიარეთ და ლაპარაკობთ აბსოლუტურ სიახლეზე, ხო? საბაგირო და ტრამვაის ხაზებიც, ეს არის წინა საუკუნის, ასე ვთქვათ, თემები, იგივე საბაგირო სისტემები, რომელიც დღეს თანამედროვე კეთდება. ესეც არის გასული საუკუნის გამოგონება, ასე ვთქვათ, მინდა გითხრათ, ეს არის ძველი პროექტები, თუმცა განახლებული ვერსიები არსებობს და აქვე მინდა ანატოლი უნიცკის სიტყვები წაგიკითხოთ, მეგობრებო, და თქვენ ყურადღება მიაქციეთ, რომ ანატოლი უნიცკის პროექტი, ეს არ არის უბრალოდ სატრანსპორტო სისტემა, ეს არის მთელი სფერო ტრანსპორტის ინდუსტრიაში. ესე იგი, ჩვენ ყველანი ერთად, მე, თქვენ, ჩვენი სტუმრები, საზოგადოება, ინვესტორები, ყველა ვინც მონაწილეობთ მხარს უჭერთ ამ პროექტს, ჩვენ ვქმნით, მეგობრებო, სატრანსპორტო ინფრასტრუქტურულ სფეროს, რომელიც თავის პოტენციალით არ ჩამოუვარდება არცეთ სფეროს, როგორიც არის საავიაციო, როგორიც არის სარკინიგზო, როგორიც არის საავტომობილო სატრანსპორტო სისტემები და სფერო. რატომ არის ასე, რომ არ ჩამოუვარდება? მე ვიტყოდი მაგალითად, რომ სიმებიანი სატრანსპორტო სისტემა მეორე დონის, რომელზედაც ჩვენ ახლა ვილაპარაკებთ, არამცთუ არ ჩამოუვარდება, არამედ დადგება ისეთი დრო და ეპოქა პლანეტაზე, და ეს არის ძალიან მალე და ახლოს, რომ ის იტყვის ძალიან დიდ სიტყვას სწორედ აი ამ ინდუსტრიაში. ჩვენ, მეგობრებო, სატრანსპორტო ინდუსტრიაში უდიდესი როლი გვიკავია დღეს.
ჩვენ თვითონ ჩვენთან გას, იმიტომ ჩვენ ვართ მხარდამჭერი ორგანიზაცია, რომელიც ეხმარება აი ამ სისტემებს დამკვიდრდეს მსოფლიო ბაზარზე და ამან უკვე დაიწყო დამკვიდრება. როდესაც არის აღიარება საზოგადოების მიერ და იმ მიმართულების სფეროების, სატრანსპორტო, ეკონომიკის სფერო და ასე სხვადასხვა სფერო, რომელიც ტრანსპორტთან არის დაკავშირებული, მათგან აღიარება და სერტიფიცირება მათ უკვე მიღებული აქვს ამ სატრანსპორტო სისტემებს და ასე ვთქვათ, მსოფლიო ბაზარზე იმკვიდრებს ადგილს. ულამაზესი სატრანსპორტო სისტემებია. ეს არის სიმებიანი ტრანსპორტი, რომლის თაობაზეც ანატოლი უნიცკი წლების განმავლობაში მუშაობდა. ეს არის სასტარტო პროექტი მისი გლობალური დიდი პროექტებიდან ერთ-ერთი პირველია, თუმცა მის პროექტებში არის კოსმოსური პროექტებიც კი და ამას შემდეგ თქვენ შეგიძლიათ ეს გაეცნოთ სპეციალურ არხზე. ანატოლი უნიცკის იქნება აქ ბმული და თქვენ ნახავთ, შეგიძლიათ გაეცნოთ მის პროექტებს. ეს უნიკალური სატრანსპორტო სისტემები, მეგობრებო, რეალურად უკვე არსებობს. ეს მათი რეალობა დაიწყო 2014 წელს, როდესაც ანატოლი უნიცკი ინგლისის რეგისტრაციის საფუძველზე ოფიციალურად კომპანია დარეგისტრირდა ინგლისში და დაიწყო მარინა გორკაში, ეს არის ბელორუსის ტერიტორიაზე, მინსკიდან 50 კილომეტრში, ადგილი, სადაც დაიწყო ეკოტექნოპარკის მშენებლობა. თქვენ ახლა ხედავთ რეალურ სურათებს. ეკოტექნოპარკი, რომელიც არის აშენებული 2014 წლიდან დღემდე, არის ძალიან დიდი სამუშაო ჩატარებული, ძალიან დიდი საქმე გაკეთებული და 11 სახეობის სისტემა არის აქ უკვე გამართული, სადაც შეგიძლიათ ჩახვიდეთ, ნახოთ ამ მარინა გორკაში, თვითონ ჩაჯდეთ ამ ტრანსპორტში, იმგზავროთ, იმოგზავროთ, იგრძნოთ რა არის, რა ტრანსპორტი არის, გაეცნოთ წარმოებას, გაეცნოთ მის ტექნოლოგიებს და ასე შემდეგ. ეს არის სატრანსპორტო სისტემები, რომელიც ნებისმიერ გეოგრაფიულ მდებარეობაზე შეიძლება აშენდეს. ეს შეიძლება იყოს წყლიანი ნიადაგი, შეიძლება იყოს მთაგორიანი ადგილი. ამას არ აქვს მნიშვნელობა, იმიტომ რომ მისი ტექნოლოგიები საშუალებას იძლევა ნებისმიერ სიტუაციაში მისი აშენების, გაყვანის და ექსპლუატაციის, ხო, ასე ვთქვათ. სატრანსპორტო სისტემები, რომელსაც იუნიბუსების სახით ვასახელებთ, ასე, თუმცა სხვადასხვა სახელწოდებებია და ეს პატარა, ასე ვთქვათ, ბუსები, რომელიც ამ სიმებზე დასრიალებს, აქვს მას თავისი სიმები, ასე ვთქვათ, ტრასა, რომლის შემადგენლობაც არის აი ესეთი ფორმის, ეს არის რკინა ბეტონის კონსტრუქცია, დაჭიმული სიმები და სპეციალური ბეტონია ჩასმული აი ამ კონსტრუქციაში. აი ამ რელსებზე, მეგობრებო, დასრიალებს ეს ტრანსპორტი მიწიდან 5 მეტრიდან 100 მეტრი სიმაღლეზე. უფრო მეტიც შეიძლება. სხვადასხვა მთაგორიან რეგიონებში შეიძლება ვერტიკალურიც იყოს, შეიძლება დაღმართიც იყოს, შეიძლება სხვადასხვა კუთხით შეიძლება ამ ტრასების გაყვანა და გაკეთება სამაგიეროდ. იგი არის სხვადასხვა ფორმის დრეკადიც არის, მდგრადიც არის, ფერმის ტიპისაც არის და ახლა მე ტექნოლოგიებზე არ გავჩერდები, მაგრამ საინტერესო იმ არის, რომ აი ამ სატრანსპორტო სისტემებს თავის ფორმით, თავის ასე ვთქვათ ტექნოლოგიური წყობით აქვს უნიკალური მდგომარეობა, იმიტომ რომ ასეთი ინოვაციური სატრანსპორტო სისტემების მექანიზმი ჯერ არავის თავის პროექტებში არ განუხორციელები. ეს არის ერთადერთი პროექტი, მას კონკურენტი მსოფლიოში არ ყავს და ის უკვე ფაქტიურად რეალიზებული პროექტი არის, ხო? აი ასეთი სახით ულამაზესი ტრანსპორტი, ასეთი სახით შეიძლება გაკეთდეს ფერმის ტიპის, რომელიც მოძრაობს ზემოდან და ქვემოთაც, არის ზემოდან დგომი და ქვემოთ დაკიდებული სახითაც კი და ორი სახის ტრანსპორტმა შეიძლება რომ აი ამ ფერმის ტიპის ტრასაზე იმოძრაოს. ეს ყველაფერი არის გაკეთებული მარინა გორკაში და თქვენ შეგიძლიათ ეს ყველაფერი იხილოთ, ვიდეო მასალაშიც იხილოთ და ადგილზე ჩასვლითაც იხილოთ. 2014 წლიდან 7 წლის განმავლობაში მარინა გორკას ტერიტორიაზე, მინსკში, ბელორუსიაში, სოფლიოს სხვადასხვა ქვეყნებიდან ჩამოდიან დელეგაციები და ამ საჩვენებელ სადემონსტრაციო ცენტრში ნახულობენ ისინი აი ამ სისტემებს თავიდან ბოლომდე, ეცნობიან ტექნოლოგიებს, ხანდახან არის თუ წინასწარი მოლაპარაკება არის, რომ მათ ხვდებათ პირადად ავტორი ამ პროექტების, ანატოლი უნიცკი, რომელიც მთელი თავისი შეგნებული ცხოვრება ამ პროექტზე მუშაობდა. იგი მზად არის მიიღოს ეს დელეგაციები. დღეს მიმდინარეობს პროცესი, რომ სხვადასხვა ქვეყნის წარმომადგენლებმა, სამინისტროებმა, ნუ კონკრეტული ასე ვთქვათ მიზნობრივი სფეროს წარმომადგენლებმა ნახონ ეს სატრანსპორტო სისტემები, მიდის უკვე მსჯელობა, მიდის უკვე ასე ვთქვათ დასკვნები იდება, რამდენად არის საჭირო ეს, რომელ ქვეყანაში, რა ადგილას, რომელ რეგიონში, სად რისთვის არის საჭირო, სად რამდენის
გაკეთება არის საჭირო რამდენი კილომეტრზე. ეხლა მიდის აი ეს პროცესები, მეგობრებო, რომ დაიწყოს ზოგადად აი ეს გლობალური მშენებლობები მთელ მსოფლიოში, ხო? თქვენ ხედავთ აი აქ საის იუნიცკი წერტილი ინჟინერ, აი ამ საიტზე რომ შეხვიდეთ, თქვენ ამ პროექტებს ყველაფერს იხილავთ და შეგიძლიათ ასე ვთქვათ, დატკბეთ აი ამ ინფორმაციებით და სიღრმისეულად შეისწავლოთ ამ ადამიანის ისტორიას. გამომდინარე იმ პრობლემებიდან, რაც დაზედა ჩვენ ვილაპარაკეთ და ეს არის გადატვირთული გზები, უსაფრთხოების არარსებობა, დაბინძურებული გარემო, ეკოლოგიაზე ლაპარაკი და ძალიან დიდი დანახარჯი ენერგიებისა. ეს არის პრობლემები, რომლის მოგვარებასაც ერთ ბაშად ახერხებს ანატოლი უნიცკის უნიკალური გამოგონება. აი ეს სატრანსპორტო სისტემები, რომელსაც აქვს განსაკუთრებული მაჩვენებლები. თქვენ ახლა ხედავთ ორი სახეობისას ჯერ, თუმცა მე თქვენ გაჩვენებთ სხვადასხვა სახეობის სატრანსპორტო სისტემებს, სადაც 14 კაცის გადაყვანა შეუძლია 6 ადამიანის გადაყვანაც. შეიძლება ეს ინდივიდუალური შეძენაც მოხდეს აი მინიბუსების, ნუ ჯერჯერობით უნდა გახდეს ეს ტრასები და სისტემები უნდა აშენდეს და შემდეგ მოხდეს ინდივიდუალური შეძენაც და აი მთავარი ასე ვთქვათ საიდუმლო ფორმულა რაში არის. აი ეს რელსები, რომელიც მე თქვენ გაჩვენეთ, მეგობრებო, აი ამაზე არის განთავსებული ეს მატორკალესო ქვია. ნუ რუსულად არის, მაგრამ მნიშვნელოვანია ამის დაკვირვება, ეს რას ნიშნავს? აი ამ პატარა საიდუმლოში არის მთელი გარანტიები იმ უსაფრთხოებისა, რაზეც და ჩვენ ვილაპარაკეთ, რომ ეს სატრანსპორტო სისტემები არ ახდენს დაჯახებას, ეს არის სენსორული ტრანსპორტი და არანაირი საშიშროება იმისა, რომ აქ მოხდეს ან ავარიები, ან გადავარდნა, ან გადაძაბვა ამ ტრანსპორტის და ასე შემდეგ, ესეთი რაღაც არის გამორიცხული. ამ ტექნიკურ ნაწილში არის ყველაფერი ეს ასახული, თუმცა ხა ჩვენ ამაზე არ გავჩერდებით. და აქვე მინდა ვთქვა, რომ ყველა სატრანსპორტო სისტემები, რომელიც დაკავშირებულია საერთაშორისო მგზავრობასთან, თუნდაც საქალაქოსთან, არის დაკავშირებული ძალიან დიდ სამუშაოებთან, რომ უნდა მოიჭრას კტები, რომ უნდა მოიჭრას გზები, რომ უნდა მოიჭრას ტყეები და იქ გაკეთეს ტრასა, სადაც ვთქვათ, სამანქანო ტრასა გაკეთება საავტომობილო, თუ გინდათ ეს იყოს მატარებელი და რკინიგზა, ხო? ყველაფერი ამის გვერდის ავლით შეიძლება ამ სისტემების განხორციელება მთელს პლანეტაზე, მეგობრებო, და ბევრად უფრო მალე, ბევრად უფრო მარტივად. და დღეს უკვე ძალიან ბევრი ქვეყანა ამ საკითხებზე მსჯელობს, რომ გადაწყვეტილება მიიღონ, რომ დაიწყონ ოფიციალურად მშენებლობები უკვე სხვადასხვა ქვეყნებში, ხო? ამ სქემაზე არის ნაჩვენები იმის და მიხედვით, თუ აი ეს მწვანე ფერი აღნიშნული არის ჩვენი სატრანსპორტო სისტემა, სიმებიანი ტრანსპორტი, თუ რას ნიშნავს. მაგალითად, კაპიტალური დანახარჯები მინიმალური აქვს, ექსპლუატაციის ხარჯები მინიმალური აქვს, სხვა დანარჩენთან შედარებით, ხო? ენერგიის დანახარჯები მინიმალური აქვს, ხო? გამტარუნარიანობა მაქსიმალური აქვს, ეს ნიშნავს, რომ თუ მაგალითად თვითმფრინავის მატარებელს თუ ავტობუს რაღაცა რაოდენობის ხალხის გადაყვანა შეუძლია საათში, აქ არის მაქსიმალური. ესე იგი, როდესაც ეს სისტემა იქნება აწყობილი, იმაზე მეტის გადაზიდვა შეუძლია ხალხის, ვიდრე შეუძლია თქვათ მეტროს ან მატარებელს. ასევე დაბინძურებული გარემო ეკოლოგიურობის კუთხით არის მინიმალურამდე დაყვანილი, ასე ვთქვათ, დაბინძურება გარემოსი მინიმალურამდე არა, თითქმის ნულამდეა დაყვანილი ეს. და ავარიების შემთხვევა და ასე შემდეგ, ესეც არის მინიმალური, მეგობრებო, და მინდა აქვე აღვნიშნო, რომ SkyWay-ს იმებიანი ტრანსპორტი ზოგადად ძალიან ბევრი მაჩვენებლის მიხედვით არის უკვე პირველ ადგილზე მსოფლიოში. მთავარია იგი მისი მშენებლობა მოხდეს და ასე ვთქვათ, საზოგადოებამ დაინახოს, რამდენად არის სარგებლიანი ეს ტრანსპორტი ვიდრე ყველა დანარჩენი. თუმცა ეს იქნება დამატებითი, რა თქმა უნდა, რკინიგზაც იქნება, თვითმფრინავებიც, ყველაფერი, მაგრამ ეს იქნება დამატებითი, რომელიც სერიოზულ განტვირთვას გააკეთებს და აი იმ პრობლემებს, რაზე და ჩვენ ვილაპარაკეთ, ამას ყველაფერს მოხსნის. ეს არის ულამაზესი სისტემები სხვადასხვა სახის, რომელიც უკვე სერტიფიცირებულია. ამასთანავე ერთად არის სატვირთო გადაზიდვების სისტემები, თუმცა ეს სურათები, ეს რაც არის გაკეთებული, ამის იქეთ კიდევ ახალიც კეთდება, მეგობრებო, და ამასაც გაჩვენებთ, რა თქმა უნდა. და ეს იქნება სამგზავრო ტრანსპორტი თუ გადაზიდვების კონტეინერები, ხო? ყველა ფერმა შეიძლება გაიაროს ერთ ფერმაზე, ამას ქვია ფერმისებული ტიპის ტრასა, როდესაც პარალელურ რეჟიმში ორივე საქმე კეთდება და ამ დროს
არც ბუნება ზიანდება, არც მწვანე საფარი ზიანდება, არც მანქანებს შეშლებათ ხელი და არც რაიმე სხვა სისტემებს შეშლებათ ხელი. პროექტები, რომელზედაც ჩვენ ლაპარაკობთ, მეგობრებო, არ არის გუშინდელი, მას აქვს თავის ისტორიები ძალიან დიდი. ძალიან ბევრი შემოწმების ორგანოები გაიარა, ძალიან ბევრი სერტიფიკატები აქვს მიღებული. ამ კუთხით არის მდიდარი ეს კომპანია და ანატოლი უნიცკი პირადად და მაღიარებებით. აი ამ წლების განმავლობაში, სანამ ეს ყველაფერი კეთდებოდა მარინა გორკაში, ანატოლი უნიცკი თავის სატრანსპორტო სისტემებით იყო მიწვეული 20-მდე საერთაშორისო მსოფლიო დონის გამოფენებზე, სადაც ის ყველგან ღებულობდა მონაწილეობას, ყველგან ჩვენს პავილიონებში იყო აუარებელი, ასე ვთქვათ, დაინტერესებული საზოგადოება და სულ არის ამის ინტერესი. იგი ოფიციალურად რეგისტრირებული არის ინგლისში, მაგრამ ოფიციალური ბინა აქვს SkyWay-ს ოფის ქალაქ მინსკის ცენტრში, სადაც 1500-მდე საშტატო ერთეულით მუშაობს. ეს ძალიან დიდი ორგანიზაცია, კონსტრუქტორების ძალიან დიდი ნაკადი და აქვე მინდა ვთქვა, რომ თვითონ ანატოლი უნიცკი პირადად იყო დაკავებული სანჟირო კადრის გადამზადებით. პირადად იყო დაკავებული, დღეს უკვე ამ კადრს ამზადებს თვითონ სისტემა, წარმოება ამზადებს პრაქტიკაში და ის საშტატო ერთეული, რომელიც მას ოფისში ყავს, იქაც ამზადებენ, ასე ვთქვათ, ახალ კადრებს. და მათი, ასე ვთქვათ, პრაქტიკული მუშაობისათვის არსებობს ტექნოპარკი მარინა გორკაში, რომელიცაც, ასე ვთქვათ, როგორც სასწავლო სამეცნიერო პოლიგონად მოიაზრება, ასევე როგორც საგამოფენო საჩვენებელ სადემონსტრაციო ცენტრად მოიაზრება და ამდენად არის ძალიან, ასე ვთქვათ, დიდი ყურადღება ამ ეკოტექნოპარკზე გამახვილებული. ერთ-ერთ ასეთ გამოფენაზე, საერთაშორისო ფორუმზე, დუბაიში მოხდა შეთანხმება, მემორანდუმი ანატოლი უნისკასა და არაბეთის ემირატების შეიხებთან. მათი ინტერესი იყო ძალიან დიდი, რომ შექმნილიყო დიდი პროექტები არაბეთისთვის და ერთ-ერთი პროექტი საფუძველი ჩაეყარა სწორედ 2018 წელს, მეგობრებო, ამ ფორუმზე. იქვე იყო ხელმოწერა გაკეთებული და სარჟაში, ერთ-ერთ ემირატში, სარჟაში, ამერიკული უნივერსიტეტის ტერიტორიაზე შეიქმნა და გაკეთდა პროექტი. ამ პროექტის შენებლობა თქვენ ახლა იხილეთ სურათზე. ამ პროექტის შენებლობა, აი ეს პირველი ნაწილები, თითქმის დამთავრებული არის, ხო? უკვე ექსპლუატაციაში პირველი კილომეტრები გაიშვა და ჩაიბარეს, ასე ვთქვათ, იმთავრობამ და აი ეს უნიკალური ჩვენი ტრანსპორტი დაიტესტა, ასე ვთქვათ, სერტიფიკატი აიღო კიდევ იმ გარემოზე, იმ ეკოლოგიურ ატმოსფერულ გარემოზე, რომელიც არსებობს, აი ეს ცხელი გარემო არაბეთში. აქაც დაიტესტა ეს ტრანსპორტი და დღეს უკვე იგი ოფიციალურად უკვე რეალიზაციაშია. ეს გზები, რომელიც გაკეთდა ამერიკის უნივერსიტეტის ტერიტორიაზე, არამარტო საჩვენებელია, არამედ ეს არის საწყისი იმ ტრასისა, რომელიც არის დაგეგმილი 15 კილომეტრიანი დუბაიმდე და დუბაიში შემდეგ ცათამბჯენებს შორის 22 სადგური, რომელიც უნდა განხორციელდეს. ეს პროექტები, მეგობრებო, უკვე არის დადასტურებული, აღიარებული და ამ ყველაფერზე უკვე მუშაობენ. ეხლა მიმდინარეობს მზადება, დუბაიში ტარდება 2018 წლის მერე არ ჩატარებულა პანდემიის გამო, შარშანუდა ჩატარებული იყო ექსპო 2020-21, ასე ქვია, შარშანუდა ჩატარებული იყო და ამიტომ ეს 21 წელში გადმოვიდა და ეს 2021 დაიწყება ეხლა ოქტომბრის თვეში. ჩვენც ვემზადებით, როგორც პარტნიორები, თანამშრომლები, მოვამზადოთ დელეგაციები და წავიყვანოთ ამ ფორუმზე, რათა მათ უკვე რეალური პროექტები იხილონ სარჟის ტერიტორიაზე. ამის იქეთ, როდესაც ჩვენ ლაპარაკობთ სატრანსპორტო სისტემებზე, არსებობს პროექტში ძალიან ბევრი დამატებითი, ასე ვთქვათ, პროექტები, მაგალითად ეკოსახლების მშენებლობა, რომელზედაც ანატოლი უნიცკი მუდმივად საუბრობს და სარჟაშიც კი იმ ცხელ გარემოში, იმ მაღალ ტემპერატურაზეც კი გაკეთდა ხის ეკოსახლები, სადაც თავისი გამწვანებით არის ეს გაკეთებული. საფუძველი ჩაეყარა იმას, რომ ესე იგი ეს არის შესაძლებელი ასეთ უდაბნოებშიც, რომ აშენდეს და გაკეთდეს. ამის გარდა ქონდა კიდევ ანატოლი უნიცკის ინვალიდებისთვის სპეციალური მანქანები გაკეთდა და ესენც უკვე გამოუშვა ქარხანა და ფრანჩიზაც კი, ასე ვთქვათ, გადაეს ერთ-ერთ ორგანიზაციას, რომელიც ამაზე მუშაობს, ესეც არის მისი გამოგონება. და ყველაფერი ეს უკავშირდება, მეგობრებო, პლანეტაზე ხაზოვანი ქალაქების აშენებას. რა არის ეს ხაზოვანი ქალაქები? ეს ნიშნავს, რომ აბსოლუტურად გამწვანებულ გარემოში უნდა იცხოვრონ ადამიანებმა, სადაც ექნება ოაზისი აშენებული და საზოგადოება ივლის მხოლოდ
აი ასეთი ტრანსპორტით, ეს არის რა თქმა უნდა ოცნების დონეზე, მაგრამ თუ კი ჩვენ გადავხედავთ ჩვენს დღევანდელ ცხოვრებას და თუ კი ჩვენ მოვუსმენთ კარგად ადამიანებს, რომლებიც ამბობენ, რომ თუნდაც საქართველოში აბასთუმანში უნდა იყოს ისეთი ეკოლოგიური გარემო, რომ არ იაროს მანქანება, მხოლოდ ელექტრომანქანება უნდა იარონ, ესე იგი ნახეთ, მოთხოვნა ზოგადად ადამიანის შინაგანი მდგომარეობა როგორია, რომ მათ ადამიანებს ეს მოთხოვნა აქვთ. ისინი ვისაც ხელეწიფებად განახორციელონ ეს პროექტები, ისინი ამას ისედაც ახორციელებენ. და ისინი, ვინც ასეთ პროექტებს ქმნიან და მათ შორის ერთ-ერთი პირველი არის ანატოლი იუნიცკი, მან ეს უკვე დაიწყო. ნახეთ როგორ არის საქართველოში ადგილი, სადაც ამაზე ლაპარაკობენ და კიდეც კეთდება ჩვენი მთავრობის ხელდასმით, და არის პლანეტაზე ქვეყნები, სადაც ეს უკვე დაიწყო. თუ კი ჩვენ გავითვალისწინებთ იმას, რომ დღეს სარჟაში სარჟიდან გაკეთეს ეს ტრასები დუბაიმდე და შემდეგ დუბაიში ეს 15 თუ 22 სადგური, თუ კი ჩვენ ამას გავითვალისწინებთ, ეს ნიშნავს, რომ ჩვენი პროექტი ფაქტიურად უკვე შედგა. და ყველაზე მთავარი არის, რომ აი ჩვენ რო ლაპარაკობთ ახლა ამაზე და ჩვენ სტუმრები გვესწრებიან დღეს ამ პრეზენტაციაზე, მთავარი არის, რომ ჩვენ ადამიანებს უხსნით. ჩვენი პროექტი არის ინოვაციური, რომელსაც არ აყავს კონკურენტი ბაზარზე. მიწისზედა ტრანსპორტია, რომელიც ფაქტიურად არხება მიწისზედა პირს და თუ კი რაიმე მიწაზე არის, იგივე მწვანე საფარის საგზაო, სახმელეთო თუ საზღვაო ტრანსპორტი და ასე შემდეგ, ამას არაფერს არ ეხება, ეს არ არის მათი კონკურენტი პირიქით, ეს არის დამატებითი და ადამიანის არჩევანია რა ტრანსპორტით ივლის. არის სწრაფი ტრანსპორტი, რა თქმა უნდა, სხვადასხვა სიჩქარის არის ეს ინვესტიციები, მაგრამ ძალიან დიდ სისწრაფესაც ამვითარებს, 500 კილომეტრ სიჩქარეს. აბსოლუტურად უსაფრთხოება აქვს ადამიანს ამ ტრანსპორტით მგზავრობის დროს. არის ძალიან ეკონომიური, მას არ ჭირდება საწვავი და მზის ენერგიაზე მუშაობს. ძალიან მარტივად ინტეგრირებადია ნებისმიერ გარემოში, მეგობრებო, და ყველაზე მთავარი არის, რაც ყველაზე მეტად არის მოთხოვნადი დღეს პლანეტაზე, ეს არის ეკოლოგიურად სუფთა ტრანსპორტი და ეს არის გარანტია ჩვენი ჯანმრთელი მომავალის და ჩვენი შვილების ჯანმრთელი მომავალის. ამ პროექტს, მეგობრებო, საფუძვლად ჩაეყარა რა? ეს ყველაფერი, რაზედაც ჩვენ ვილაპარაკეთ, კონკრეტულად ეკოტექნოპარკი, სადაც გადაწყდა ბედი ამ პროექტის. რას ნიშნავს ბედი გადაწყდა? რომ იქ აშენდა პოლიგონი, ამ პროსტორად პოლიგონზე აშენდა ეკოტექნოპარკი, ამ ეკოტექნოპარკში აშენდა რამდენიმე სისტემა და ეტაპობრივად მოხდა მისი ჩაბარება და სერტიფიცირება. ეს ნიშნავს, რომ ამ ტრანსპორტმა გაიარა ტესტირება, უკვე დაიტესტა და უკვე არის სერტიფიცირებული, მას აქვს უფლება განხორციელდეს ნებისმიერ ქვეყანაში, ნებისმიერ რეგიონში. აი ეს ყველაფერი რომ უნდა მოგვარებულიყო, გაიწერა პროექტი 15 ეტაპად და 2014 წელს ჩაეყარა საფუძველი, პირველი კაფსულა ჩაიდო ეკოტექნოპარკის მარინა გორკაში 2014 წელს და 2020 წელს, როდესაც ჩვენ უკვე გავიარეთ ეს პერიოდი, ხო? უნდა და 15 ეტაპი დამთავრებულიყო, მაგრამ მოხდა ისე, რომ 2018 წელს, როდესაც არაბეთის ემირატების ხელმძღვანელობა მას ერთხელ შეიხებმა გადაწყვიტეს, რომ ეს პროექტი თვითონ ყოფილიყო პირველები მსოფლიოში და დაეწყოთ მისი განხორციელება, 2018 წელს მოეწერა მემორანდუმს ხელი და დღეს 2020 წლისთვის იქ უკვე მშენებლობა მიმდინარეობს. ეს ნიშნავს, რომ მე 15 ეტაპზე, 15 ეტაპად იყო დაყოფილი, მე 15 ეტაპს გავდივართ დღეს ჩვენ, მეგობრებო, პარალელურ რეჟიმში, როდესაც მიმდინარეობს შენებლობა და ჩვენ მე-15 ეტაპზე ვიმყოფებით. რას ნიშნავს ეს ეტაპები და რას ნიშნავს 15 ეტაპი? იმისათვის, რომ ეს ყველაფერი შექმნილიყო და გაკეთებულიყო, ანატოლი იუნიცკიმ თავის საერთო წილის 32% აქციების სახით გამოიტანა გასაყიდად. გამომდინარე იქიდან, რომ ამ აქციებს იგი ბაზარზე, ბირჟაზე და რაღაცა რეკლამების სახით ვერ გაყიდა, იმიტომ რომ ჯერ ეს აქციები რეალური აქციები არისო, ხო? ამიტომ შეიქმნა სპეციალური კომპანია, რომელიც ამ აქციების გაყიდვების, ასე ვთქვათ, რეალიზაციას აკეთებდა. ამ აქციების რეალიზაციას აკეთებს. 2014 წლიდან დაიყო ეს თითოეულ ეტაპად. თითოეულ ეტაპზე განსაზღვრული რაოდენობა ჩაიდო აქციების. ამაზე ვერც მეც და ვერც ნაკლებს ვერ გაყიდნენ. ეს პლატფორმა SkyWay-ს Community-ს, ახლა სწორედ აქედან გესაუბრებით, მუშაობს ამაზე აი ამდენი წლის განმავლობაში და თითოეულ ეტაპზე განსაზღვრულ რაოდენობა აქციები იყიდებოდა. დღეს, მეგობრებო, ვართ 21 წელია, 2021 წელი და ეს მე-15 ეტაპი არის ჩვენი გასავლელი. ეს ერთი ეტაპი გადარჩა, ესე იგი რა გამოდის, რომ ყველა აქცია 32% აქ არის გაყიდული და დარჩა ერთი ეტაპი, რომელზედაც არის განსაზღვრული რაოდენობა აქციებისა, რომელზედაც ჩვენ დღეს ვლაპარაკობთ და ვმუშაობთ. ესე იგი, ინვესტორები, რომელიც 2014 წელს შემოერთდნენ კომპანიას, მათი მოგება
არის მეგობრებო რაოდენობაში. ესე იგი აქციების რაოდენობა ძალიან დაბალ ფასში აქვთ მათ ნაკიდი 2014 წელში, მაგრამ მათი მოლოდინის რეჟიმი ნახეთ რამდენი წელი არის. დღეს მოსული ინვესტორისთვის არის მოგება დრო. და მინდა გითხრათ, რომ დრო ყველაზე მნიშვნელოვანია დღეს, იმიტომ რომ ადამიანებს ყველას ეჩქარება, თუ კი ის გახდება ინვესტორი ჩვენი პარტნიორი ინვესტორი კომპანიის, ეს გახდება აქციონერი ამ ტექნოლოგიებისა, რომელსაც დღეს კიდევ აქვს მე 15 ეტაპზე გაყიდვის საშუალება, რომ გაყიდოს ტექნოლოგიების აქციები, მას მოლოდინის რეჟიმი ექნება ნაკლები, ვიდრე 2014 წელს ჰქონდა, თქვათ აი ამ ინვესტორს, ან 2015 წელს მოსული ინვესტორს. მათთვის ეს დრო არის საკმაოდ ხანგრძლივი, ხო? ასია თუ ისე ასე მოხდა და ვინც მაშინ ყიდულობდა, სხვაც შორის მათ იცოდნენ, რომ ასე იქნებოდა. მაშინ რეალური პროექტები არ ხორციელდებოდა, მაშინ არ იყო დუბაი, მაშინ არ იყო ეს პოლიგონი, მაშინ იყო იდეა, 2014 წელს იყო მხოლოდ იდეა. იჯარით აღებული მიწა, სადაც მხოლოდ ეს იდეა უნდა განხორციელებულიყო და ძალიან ბევრი ინვესტორი მაშინ შემოვიდა. 2015 წელს უკვე დაიწყო ეკოტექნოპარკის მშენებლობა. 16 წელს უკვე წინ წავიდა საქმე, რამდენიმე სისტემა გაკეთდა. 17 წელს დაიწყო სერტიფიცირება. 18 წელსში დუბაიში მოხდა მემორანდუმი. 19 წელსში უკვე დავინახეთ ახალი მშენებლობა სარჟაში. 20 წელსში უკვე დასრულებული პირველი კილომეტრები ჩაბარდა სარჟაში, ხო? წარმოიდგინეთ, რამხელა სამუშაო არის ჩატარებული. მაგრამ ინვესტორები თვითონ ირჩევენ პერიოდს, ეტაპს და დღეს მოსული ინვესტორი, მეგობრებო, არის ყველაზე მომგებიან პოზიციაში. იმიტომ რომ მას მოგებული აქვს დრო. დარჩა მხოლოდ მე-15 ეტაპი, უკვე ვართ 21 წელსში და აუცილებლად უნდა დამთავრდეს 21 წელსში მე-15 ეტაპიც და 22 წელსში, რომ აი ეს ყველაფერი, რაზედაც ახლა ჩვენ ვილაპარაკეთ, უკვე გახდა აღიარებული მსოფლიო დონეზე, მან დაიმკვიდროს ადგილი ამ აქციებმა ბირჟაზე და ეს მოხდება მაშინ, როდესაც ერთი აქციის ნომინალური ღირებულება იქნება 1 დოლარი და ამ შემთხვევაში ჩვენ უკვე შეგვიძლია ბირჟაზე ვიხილოთ ჩვენი აქციები. ჩვენ გვინახია ალბათ ბირჟაზე, ბევრს აქვს ამის გამოცდილება, ბევრს არა აქვს, ხო? როდესაც ბირჟაზე შეიძლება შეისყიდოთ რაიმე კომპანიის აქცია. ას ერთი აქცია იყიდოთ, ან გაყიდოთ, სხვისგან იყიდოთ და სხვას მიყიდოთ, მაგრამ თქვენ იქნებით პირადი მფლობელები იმ აქციებისა, რომელიც ბირჟაზე იქნება. პირადი მფლობელები იქნებით. ეს უკვე ნიშნავს, რა რაოდენობის პაკეტიც არ მოქონდეთ ნაყიდი, მეგობრებო, ეს უკვე ნიშნავს, რომ თქვენ გაქვთ ძალიან დიდი კაპიტალი. ნახეთ, დააკვირდით. ერთი აქციის ნომინალური ღირებულება უნდა იყოს 1 დოლარი. 1 დოლარი უდრის, მეგობრებო, თუ კი თქვენ აქ დააკვირდებით, მაგალითად, $500-იან პაკეტში, რომელიც შეგიძლიათ ყოველთვირად მხოლოდ $50-ით იხადოთ, განმადებით, ხო? არის 13000 აქცია. ეს ნიშნავს, რომ $13000-ის ტოლფასი აქციები გიჭირავთ ხელში, როდესაც უკვე ხართ ბირჟაზე. თუ მაგალითად ავიღებთ $1000-იან პაკეტს, ხო? ამ შემთხვევაში 31000 აქცია გაქვთ, ხო? ეს უკვე შეგიძლიათ თქვენ თქვათ, რომ გაქვთ $31000-ის ოდენობა, იმიტომ რომ ბირჟაზე არავითარ შემთხვევაში არ იქნება ჩვენი აქციები, თუ ის 1 დოლარის ტოლფასი არ იქნება. ესე იგი ჩვენ, რასაც ყიდულობთ, მეგობრებო, ყველაფერი უნდა გაუტოლდეს ჯერ 1 დოლარს ერთი აქცია და მხოლოდ მერე უკვე ჩვენ შევძლოთ ბირჟაზე ამის გაყიდვები გავაკეთოთ. თუმცა კიდევ მეორებ, არ იქნება ხანგრძლივი ეს პროცესი, იმიტომ რომ მე-15 ეტაპზე ვართ ახლა. ერთი ეტაპი დარჩა, შეიძლება ეს გაგრძელდეს 1 წელი, წელიწად ნახევარი, მეტი არა, ხო? და ფაქტიურად ჩვენ დიდი კაპიტალის მფლობელები ხდებით უკვე. თუ ჩვენ რა რაოდენობას ფლობთ, რა არის ის დოკუმენტი, რომელთაც ჩვენ უნდა ვთქვათ, რომ ჩვენ ამ წილის მფლობელები ვართ, აი ახლა ეს მინდა გაჩვენოთ, ეს არის, მეგობრებო, ოფიციალურად ინგლისის რესტის რეგისტრაციის ნომერი, აი აქ აქვს. ამ დოკუმენტს თქვენ რეგისტრაციის ამონაწერს მიიღებთ, რესტრის ამონაწერს მიიღებთ ელექტრონულ ფოსტაზე, როდესაც დაასრულებთ ამ განმადების გადახდას, ან ერთიანად გადაიხდით თანხას, ხო? როდესაც ამას დაასრულებთ, ამ ამონაწერს მიიღებთ, ეს არის თავარი დოკუმენტი, ამონაწერი, და შემდეგ უკვე თქვენ შეგიძლიათ ეს დოკუმენტი გამოიძახოთ ინგლისიდან, ოფიციალურად დაზღვევით და ეს დოკუმენტი ოქროს ბეჭდით, არის სხვათა შორის ანატოლიუნსკის ხელმოწერით, თქვენ მიიღოთ ოფიციალურად პოსტით სახში. ეს მოწმობს, რომ მაგალითად ამ რეესტრის ნომრის რეგისტრაციით ამ ადამიანებას, ვინმეს აქვს და ფლობს საერთო ჯამში, აი ამდენს, 1,200,000 აქციას და ეს არის 1,200,000 აქცია, არის, მეგობრებო, საერთო წილის, აი 92%-ში
აი ამ ციფრებს, რასაც ხედავთ, ამ ციფრების ოდენობის. ეს არის წილი განაწილებული ამ პიროვნებაზე, რომელსაც გაიარა რეგისტრაცია 1,200,000 ფლობს, მაგრამ რამდენი არის იმ საერთო წილის, აი ეს წერია. ეს არის დაანგარიშებული თითოული ინვესტორისათვის. აი ეს წილობრივი მონაწილეობა. ესე იგი, რას ნიშნავს, რომ მე პირად, ეს არის ჩემი ფასიანი ქაღალდი, მე პირადად ვარ აი იმ 32%-ში, როგორი წილის ფლობელი, აი ამ წილის ფლობელი ვარ. აი აქ რაც წერია ეს ციფრები. ეს არის ტექნოლოგიებში ჩემი წილობრივი მონაწილეობა. ეს ნიშნავს, რომ პროექტი სადაც არ უნდა განხორციელდეს, სულ ამ ტექნოლოგიების გამოყენებით იქნება. ტექნოლოგიის 32%-ია გაყიდული, შესყიდული აქვს ინვესტორებს მსოფლიო სხვადასხვა ქვეყნებიდან და სხვადასხვა რეგიონებიდან. ეს არ არის ერთპიროვნულად ვიღაცის ხელში, რომ მას ჰქონდეს მეტი ხმის უფლება, რომ ყველა დანარჩენს არ ჰქონდეს არაფრის უფლება, ესე არ არის, იმიტომ რომ მე თქვენ გაჩვენეთ ამ პაკეტები, რომელიც არის დაყოფილი პატარა პაკეტიდან დაწყებული $250-დან დამთავრებული $150,000-მდე. არავის არ ჰქონდა უფლება არც ერთ ეტაპზე უფრო მეტი ეყიდა, ვიდრე ეყიდებოდა ამ ეტაპზე. და ისეთი მექანიზმით არის განაწილებული, რომ გაიშალა მთელ მსოფლიოში, საზოგადოებაშია გაშლილი, ყავს ინვესტორთა დიდი რაოდენობა ამ აქციებს და რა თქმა უნდა თვითონ ინვესტორი თავისი წილის ფლობელია და ეს არ არის ერთპიროვნულად ვიღაცის საკუთრება, რომ მას ჰქონდეს ხმის უფლება და მან თავისებურად წაიყვანოს პროცესი, ასე ვთქვათ, აი ამ აქციების გაყიდვის თუ ასე შემდეგ. ეს არის ძალიან კარგი შემთხვევა, მინდა გითხრათ. აქვე მინდა ვთქვა, რომ საქართველოში ჩვენ მოქალაქეებისათვის ასეთი შეთავაზებები, როგორც დღეს ჩვენ გვაქვს, საერთოდ არ ყოფილა არასდროს. მე პირადად ცხოვრებაში ასეთი შეთავაზება არ მქონია, როდესაც დიდი გლობალური პროექტის წილობრივი, ასე ვთქვათ, ტექნოლოგიების თანამონაწილე იქნებოდა ადამიანი. თქვენ მოგეხსენებათ, რომ დღეს მსოფლიოში თუ რამე აქტუალურია, აქტუალური თემა, ეს არის ახალი ტექნოლოგიებია ყველაზე აქტუალური. თუ დღეს ბიზნესის წარმომადგენლებს უნდათ ფულის დაბანდება და ინვესტირება რაიმეში, ეს სიტყვა რაიმე, მეგობრებო, არის მხოლოდ ახალი ტექნოლოგიები. მითუმეტეს ამ ბოლო ორმა წელიწადმა, ამ პანდემიის პერიოდმა, აჩვენა მთელ საზოგადოებას, მთელ პლანეტას აჩვენა, რომ არ არის მთავარი დღეს სხვა რაღაცა პრიორიტეტები. ყველაფერი გადანაწილდა სულ სხვაგან. სულ რომ არ ეგონა ადამიანებს, რომ ეს მოხდებოდა, ფაქტიურია, რომ ამ ორმა წელმა კარგად აჩვენა, რომ ძალიან მოთხოვნადი გახდა ეს ტრანსპორტი. თქვენ თუ დააკვირდით ამ იუნიბუსებს, აქვს ინდივიდუალური ნაწილი. შეიძლება იყოს დიდი იუნიბუსი, სადაც 58 ადამიანია, მაგრამ შეიძლება იყოს პატარა და გადაბმული ერთმანეთზე. ამას რომ დააკვირდნენ სხვათაშორის მიზნობრივი მიმართულებით, სატრანსპორტო სისტემა და ასე შემდეგ, მაგ სისტემის წარმომადგენლები ძალიან კარგად მიხვდნენ, რომ რამხელა, ასე ვთქვათ, საჭიროება ამ ტრანსპორტის სწრაფად განხორციელებისა სხვადასხვა ქვეყნებში და ამაზე მიდის ახლა ძალიან დიდი მუშაობა ამ სფეროზე, რომ ეს სფერო სერიოზულად განვითარდეს მთელ პლანეტაზე. თქვენ ატყობთ, რომ თუ დღეს პანდემია არის პრობლემა, ხო შეიძლება იყოს სხვა რაღაც და ფაქტი არის, რომ პლანეტაზე ეს მდგომარეობა დღეს არის. რაც არის, ის ფაქტია უკვე და ჩვენ ამის წინაშე ვართ ყველანი. ასე რომ ეს სატრანსპორტო სისტემები, რომელიც დღეს ამდენად სწრაფად ვითარდება და ხორციელდება, მე მინდა ვთქვა, რომ მთელი პლანეტა ელოდება ამას და მისი განხორციელება, მისი აშენება ალბათ რომ დაიწყება სულ სხვადასხვა ქვეყნებში წავა პარალელურ რეჟიმში. რა თქმა უნდა, არაბეთის ემირატები და სარჟის პროექტი იქნება ერთ-ერთი წამყვანი ამ საკითხში და მათ ესაც მდუდათ, რომ პირველები ყოფილიყვნენ და კარგი მაგალითი ექსპლუატაციაში გაშვებული პირველი კილომეტრები დუბაიში იქნება ძალიან დიდი გზა, ასე ვთქვათ, გზამკვლევი ამ პროექტისთვის მთელ პლანეტაზე, რომ ეს პროექტი განხორციელდეს. თითოეული ადამიანი, ვისაც შეიძლება საშუალება და აქვს საშუალება, რომ გაიგოს ჩვენი პროექტის შესახებ, რაც პანდემია დაიწყო, კომპანიამ ონლაინ სივრცეში, სოციალურ ქსელებშიც გააკეთა რეკლამა, მანამდე ეს არ ყოფილა, არ იყო ამის საჭიროება და დღეს უფრო მეტი და უფრო ძალიან ბევრი ადამიანი არის საქმის ყოში ამასთან დაკავშირებით. დარჩა მხოლოდ ერთი ეტაპი, მე-15 ეტაპი, როდესაც პიროვნულად ადამიანს ფიზიკურ პირს შეუძლია გააკეთოს ინვესტიცია და გახდეს თანამონაწილე ამ ტექნოლოგიების, ასევე შეუძლიათ იურიდიულ პირებს, ფირმებს,
ორგანიზაციებსაც შეუძლიათ გააკეთონ წილობრივი მონაწილეობა ამ ტექნოლოგიებში და ხვალზე იქნება ეს მათი კაპიტალი დივიდენდების სახით. ასევე შეუძლიათ მიიღონ მონაწილეობა, გააჩნია როგორი პაკეტი აქვს ნაყიდი, ხო, მიზნობრივ პროექტებში, სადაც თქვენი წილით შეხვალთ თქვენი წილი აქციებით. ასევე შეიძლება ისარგებლოთ ბირჟაზე ამ აქციებით და დაინახოთ ძალიან დიდი მოგება და სარგებელი გაყიდვის შემთხვევაში, გაჩვენეთ თუ რა უნდა ღირდეს, რომ ბირჟაზე გავიდეთ. და არის ძალიან საინტერესო ერთი ნაწილი, პარტნიორული პროგრამა, რითაც დღეს კონკრეტულად საქართველოსზე ვიტყვირო, სპეციალური კადრი ყავს გადამზადებული, რომელიც თანამშრომლობს და მუშაობს ამ კომპანიაში. გვაქვს გაკეთებული სპეციალური ონლაინ კონსულ ცენტრი, რომელშიც დასაქმებული არის ხალხი და მუშაობენ ინვესტიციების მოზიდვაზე, კონკრეტულად თვითონ ონლაინ სივრციდან დაინტერესებულ კლიენტურასთან მუშაობენ. ამის გარდა არის კიდევ ბაზარი, სადაც შეიძლება ჩვენ სანაცნობოს გავაგებინოთ, რომ ასეთი პროექტი არსებობს და გააკეთონ წილობრივი მონაწილეობა ამ პროექტში. მოკლედ მინდა გითხრათ, ძალიან ასე ვთქვათ, ნაყოფიერ ისეთ სამუშაოს ატარებს კომპანიის თანამშრომლები. საქართველოს ყავს რეგიონალური განვითარების გუნდი და ამ გუნდში ერთიანდებიან ის ადამიანები, ვისაც უნდა პარტნიორ პროგრამაში მონაწილეობის მიღება. აი ასეთი სახით მუშაობს დღეს SkyWay-ს community საქართველოში. ამავე დროს 200-ზე მეტ ქვეყანაში ყავს პარტნიორები კომპანიას და მუდმივად 7 წლის განმავლობაში, მეგობრებო, ეძლევა ინფორმაცია ყველა პარტნიორს საიტზე, პლატფორმაზე, ონლაინ სივრცეში, YouTube-ის არხზე, ყველგან. ეხლა მით უმეტეს სოციალურ ქსელებში ძალიან აქტუალური გახდა ეს თემა, ყველგან ეძლევა ინფორმაცია ყველა სიახლეების შესახებ. 7 წლის განმავლობაში მოკლედ ეს პლატფორმა მუშაობს ძალიან მაღალ დონეზე, სულ განახლებაში არის და ვფიქრობ, ამ ხელა ინფორმაციული წყარო, როდესაც ასეთი სახით მუშაობ, ვფიქრობ, რომ უკვე დადგება ის მომენტი, რომ უდიდესი რაოდენობა პროცენტულად საზოგადოებისა იქნება საქმისხოში ამ პროექტთან დაკავშირებით. თუმცა მთავარი რა არის? ჩვენ ვეუბნებით ჩვენ სახლობლებს და აქედან მინდა ყველა სტუმარს მივესალმო და რა თქმა უნდა მოგიწვიოთ, რომ ჩვენ ვატარებთ ამის იქით კიდევ პირდაპირ ჩართვებს Zoom-ის პლატფორმაზე პრეზენტაციებს, კვირასაც გვექნება და მინდა მოგიწვიოთ ასეთ პრეზენტაციებს, იმიტომ რომ ადამიანები, როდესაც შემოდიან და ჩვენ გვისმენენ, მათ საშუალება აქვთ, რომ დასვან კითხვები, გაერკვიან უფრო დეტალებში. რატომ ვაკეთებთ ამას აქტიურად? იმიტომ რომ მხოლოდ მე-15 ეტაპია დარჩენილი და თუ კი დღეს საზოგადოებაში არიან კიდევ ადამიანები, რომლებსაც უნდა, რომ ასეთი დიდი გლობალური პროექტების თანამონაწილეები იყვნენ, მხოლოდ ახლა გაქვთ ამის საშუალება, სანამ ეს მე-15 ეტაპი არსებობს. Ну, არც ერთ ეტაპს არ დაჭირებია ბევრი წლები. მაქსიმუმ წელიწადი, წელიწადნახევარი და 2 წელი დაჭირებია ეტაპის დამთავრებას. მით უმეტეს ბოლო ეტაპი, როდესაც პარალელურ რეჟიმში მიმდინარეობს რეალური პროექტების შენობა დუბაიში, პარალელურ რეჟიმში, როდესაც მიმდინარეობს ახლა უკვე ექსპო 2021 დაიწყება ეს მსოფლიო ფორუმი და მთელი მსოფლიო ჩავა და ერთ-ერთი წამყვანი როლი SkyWay-ს სატრანსპორტო სისტემებს აქვს იქ. ფიქრობ, ნამდვილად დასაჩქარებელია გადაწყვეტილების მიღება, თუ კი თქვენ ფიქრობთ, რომ ეს გჭირდებათ, მოგიტანთ სარგებელს და გინდათ, რომ მიიღოთ მონაწილეობა აი ასეთ უნიკალურ პროექტში. მე პირადად ვამაყობ ამ პროექტის თანამშრომელი ვარ, იმიტომ რომ ვაკეთებთ ძალიან დიდ საქმეს გლობალურს, არა მარტო საკუთარი თავისთვის, საკუთარი შვილებისთვის და ოჯახისთვის, არამედ ზოგადად პლანეტისთვის და საზოგადოებისათვის. მადლობა მინდა მოგიხადოთ დღევანდელი პრეზენტაციისთვის, ძალიან დიდი მადლობა, მომავალ შეხვედრამდე და გიწევთ კვირას პრეზენტაციაზე 21 საათზე Zoom-ის პლატფორმაზე. იქნება გამოქვეყნებული ჩვენ ჯგუფებში და დავუკავშირდით თქვენს მომწევებს, მოგიწევენ და შეგიძლიათ იქ უკვე პირადად იკონტაქტოთ ჩვენთან, პირადად დასვათ შეკითხვები, პირადად გაერკვიოთ თითოეულ დეტალში და მერე მიიღოთ გადაწყვეტილება. ასე რომ, მომავალ შეხვედრამდე, კარგად ბრძანდებოდეთ, დიდი მადლობა ყურადღებისათვის.